ეს წერილი ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაძლოა გამოძიების დაწყების საფუძველი გახდეს. 30 სექტემბრით დათარიღებული დოკუმენტი, რომელიც ტევ-პირველმა მოიპოვა ტეხასური ნავთობკომპანია ფრონტერასა და ივანიშვილის გუნდს შორის არსებულ ფარულ გარიგებას ადასტურებს. კომპანიის დამფუძნებელი კონგრესმენებს ემადლიერება, ვინც წარმომადგენელთა პალატის საგარეო კომიტეტზე მხარი არ დაუჭირა ჯო უილსონის წინადადებას ქართული ოცნების ხელისუფლების არაღიარების შესახებ. თქვენი დაფიქსირებული ხმა კონგრესმენ უილსონის შესწორების წინააღმდეგ, რომელიც მიღებულ იქნა წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის მიერ სახელმწიფო დეპარტამენტის ავტორიზაციის აქტის განხილვის დროს, ნათელ გზავნილს აგზავნის ამერიკა საქართველოს ისტორიულად მჭიდრო ურთიერთობების მხარდასაჭერად. როდესაც ეს დოკუმენტი საბოლოოდ პლენარულ სესიაზე გავა, პატივისცემით გთხოვთ მოძებნოთ გზები, რათა ეს შესწორება კანონპროექტის საბოლოო ვერსიიდან ამოიღოთ. არასდროს ყოფილი ვარ უფრო ოპტიმისტურად განწყობილი საქართველოს მომავლის მიმართ მისი ამჟამინდელი ხელმძღვანელობის პირობებში. 17 სექტემბერს კონგრესის საგარეო კომიტეტის ხდომაზე გავლენიანი რესპუბლიკელი კონგრესმენის ინიციატივას საბოლოოდ მისი კოლეგების უმრავლესობამ მხარი დაუჭირა და სახელმწიფო დეპარტამენტის ავტორიზაციის კანონპროექტში ოცნების არაღიარების მოთხოვნაც ჩაიწერა. ფრონტერას დამფუძნებელი კი საგანგებო წერილით კონგრესმენებს თხოვს, რომ საბოლოო დოკუმენტიდან ეს წინადადება ნებისმიერ ფასად ამოიღო. ჩნდება კითხვა, აქვს თუ არა ქართულ ოცნებას საიდუმლო გარიგება ფრონტერასთან, რომ ამერიკაში ივანიშვილს საქმეები დაულაგონ. რადიო თავისუფლების ინფორმაციით, ტეხასურმა კომპანიამ 2025 წლის ივნისში სენატს მიმართა და ლობისტური საქმიანობა ოფიციალურად შეწყვიტა. ლობისტური წერილი კი, რომელიც ტევ-პირველმა მოიპოვა, 2025 წლის სექტემბრითაა დათარიღებული. გამოდის, რომ ფრონტერა ივანიშვილს სავარაუდოდ ფარულად ლობირებს, რაც ამერიკის კანონმდებლობაში უხეში დარღვევაა. ტეხასური ნავთობკომპანიის საქართველოში მუშაობა დიდ სკანდალს უკავშირდება. ფრონტერას ოცნების მთავრობასთან საარბიტრაჟო დავა აქვს წაგებული და 15 მილიონი აქვს გადასახდელი. დავალიანებას კი ამ დრომდე არ ისტუმრებს. წლების დაპირისპირება აშკარად თანამშრომლობამ შეცვალა. ჩნდება კითხვა, რის სანაცვლოდ ეხმარება ტეხასური კომპანია ივანიშვილის მთავრობას, რომ ოცნების საწინააღმდეგო აქტები ამერიკის კონგრესში დაიბლოკოს. ფრონტერას ოცნების სასარგებლოდ ლობიზმს დროში ემთხოვა ოკლაჰომელი რესპუბლიკელი სენატორი მარკუეინ მალენის გააქტიურებაც მეგობარი აქტის წინააღმდეგ. მალენი გასულ წლებში ივანიშვილს პუტინის მოკავშირეს უწოდებდა და ფრონტერასთან გაუარესებული ურთიერთობების გამოაკრიტიკებდა. ახლა პოზიცია მანაც შეცვალა და მეგობარი აქტის ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგეა. კანონპროექტის, რომელიც ქართველი ხალხის მხარდაჭერას და ოცნების მთავრობის სანქცირებას ითვალისწინებს. აქ საუბარია მეგობარი აქტზე და მეგობარი აქტის სწრაფ მიღებაზე, რომელიც ვერ მოხერხდა, ზუსტად ამ ლობირების შედეგია, რა თქმა უნდა ეს. მსგავსი ნაბიჯები ამას უბრალოდ პროცესს სწრაფ მიღებას აფერხებს, თორე საბოლოო ჯამში მის მიღებას ეს რა თქმა უნდა ვერ შეაფერხებს. ფარული ლობიზმი, რომ შტატებში სისხლის სამართლის დანაშაულია, ამას ოცნებაც ადასტურებს. თუმცა წყალობით ცდილობს ივანიშვილი ამერიკული მთავრობის გულის მოგებას. ეს ამბავი საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში ბოლო რამდენიმე თვეა მოექცა. ტეხასური კომპანიის არაფორმალური ლობიზმის მიუხედავად ფაქტი ერთია: შედეგი არ ჩანს. ტრამპის ადმინისტრაციის მმართველობიდან 10 თვის თავზე სტრატეგიული პარტნიორობა შტატებთან ისევ შეჩერებულია და ივანიშვილი ისევ სანქცირებულია, რაც მას სერიოზულ ფინანსურ პრობლემებს უქმნის.